Hello, sastavi მოგესალმებით ყველას მეგობრებო. სანამ ვიდეოს დავიწყებდეთ, პირველ რიგში გეტყვით და პატარა ბოდიშს მოგიხდით იმისათვის, რომ ცოტა მოუკელი ვიდეოების დადება, იმიტომ რომ ვართ რანკის ციებცხელებაზე მეგობრებო და ვცდილობთ კონკურენტის აღებას და ანუ შესაბამისად ცოტა ნაკლები დრო ეთმობა უკვე YouTube-ს. ამიტომ პატარა ბოდიშს გიხდით მეგობრებო და აუცილებლად ჩავდგებით ჩვეულ რეჟიმში ვიდეოებით და სტრიმებით. რაც შეეხება სასტავი, დღეს გადავიღებთ ყველასათვის საყვარელ openings. ჩვენს account-ზე რა თქმა უნდა და ნახოთ საინტერესო იქნება თუ რას დავამატებთ ჩვენს account-ზე ახალს კოლექციაში. და ასევე პლუს გეტყვით რომ ვაპირებ ახალი ჩარაქტერის ყიდვას, კონკრეტულად კარლოს ყიდვას ვაპირებ. ნუ მეური ვიფიქრე კარლო მეყიდა თუ ენდი მეყიდა და ბოლოს მივედი იმ აზრამდე რომ ვიყიდით კარლო სასტავი. და ნუ სანამ უკვე კარლოზე გადავიდოდით, მანამდე სარას 16-5 გავხსნეს, უკვე ბოლო ყუთებია სავაროდოთ სარასი და მე როგორ გადავალ ჩვენ კარლოზე ვიმოსგავ. 16-5 მაქვს ახლა სარას ჩარაქტერის, გავხსნი აუცილებლად 16-ს და გავხსნი ამათ 5-5 და იმედია დაგვიგდებ ისეთ რაც არ გვაქვს. წითელი თმა ძალიან მაგარია, არ მქონდა მეგობრებო, თან ლეგენდარია და ამასთან ერთად 7 ცალი მატერიალი შვენიერია. ერთი ლეგენდარი გვაქვს უკვე. დასაწყისი მომწონს. გავხსნათ მომდევნო 5-ე ხა. ოპა, ემოცია მქონდა სავარაუდოდ, ეს თმას მქონდა სავარაუდოდ და ის რეებია, წვეჩი არ ვიცი. ახალი ამგონი რამე არ ვიცი რა არის და ბოლოს 6 ცალი გავხსნათ ერთად. კიდევ იგივე თმა და ოპა, 2 ცალი ლეგენდარი მატერიალი, ძალიან მაგარი ორი ლეგენდარი მატერიალი, დამეთანხმებით. მოდი ახლა შევხედავ მე აქ სარას კოლექციებიდან რეები გვაქვს შეგროვილი, მოკლედ რეები დაგურჩა. მხოლოდ 3 აიტემი და ერთი თმა არ გვაქვს, დანარჩენი გვაქვს ყველაფერი და ერთი ემოცია არ გვაქვს. გადავიდეთ უკვე უშუალოდ გადავიდეთ ჩვენ კარლოზე მეგობრებო. 1115 ფასდაკლების ვაუჩერი მაქვს. ველოდებოდი რომ კიდე გამოვიდოდა ეს ენდია. ველოდებოდი რომ კიდე გამოვიდოდა ივენთები ამ ვაუჩერებზე, მაგრამ არ არის და ამიტომ გადავწყვიტე ბოლოს 85 ივსი გადავიხადო და ვიყიდოთ ეს ჩვენი სიმპათია კარლო მეგობრებო და წავიდა. 85 სილვერი მიჯდება ხოლმე, დანარჩენი მაქვს ვაუჩერები. და თავისი აიტემებიც მოყვა, რა თქმა უნდა. დავაყენებ აუცილებლად უკვე ამ ჩარაქტერით გავაგრძელებ დღეიდან თამაშს. ესე ჩვენი არლო დაგვემატა კოლექციაში სასტავი. გადავხედოთ უცბად აქ რა დაგვემატა, რა დაგვემატა. ნუ სარას თმა იქნება ალბათ და ნუ კარლოს ნიღაბი. კარგი, პირდაპირ ესე მოდი კარლო ყავდეს ამ ზმანზე, ახალია მაინც. და მე გადავალ უკვე ინვენტორში, სადაც გვაქვს ყუთები. 4 მე-14 სეზონის როიალ პასის ყუთი გვაქვს მეგობრებო. გვაქვს 10 პრემიუმ ქრეიტი, 9 კლასიკ ქრეიტი და 30 საფლი ქრეიტი. 9, მოდი 10 გავხდათ ბარემ, კლასიკი 7 მატერიალი გვაქვს და აქვე დავამატებ 3 ცალ მატერიალს ქრიუს კოინებით შევიძენ ახლა მე ამას 3 ცალს. აი აქ. და გავხსნათ ბარემ 10 ცალი პრემიუმ ესა კლასი კრედიტით და 10-ი კოტინეთო ბარემ. ბატონო. ესეც შენი მეათე. დავიწყებ რა თქმა უნდა ახლა მე სახლი კრედიტებით 30 ცალი მაქვს და 50-დან ერთი გარანტირებული უეჭველი გვექნება. სამუდამო რაღაცა და იმედია გაგვიმართლებს. ამებს გავხსნი 10-ად. პირდაპირ 3-ს გავხსნი 10-ად და იმედი მაქვს რომ მინიმუმ ლეგენდარს, ერთ ცალ ლეგენდარს მაინც დაგვიგებს. წარმატებები, სასტავი. ნახოთ და ლაიქეთ ვიდეო აუცილებლად. დროებითი სილვერები, დროებითი. ვა, 5 კლასიკური მატერიალი ნაის. არაფერი, სულ დროებითები 30 სილვერი, 6 კლასიკის მატერიალი და დანარჩენი დროებითი აიტემები. მომდევნო 10. იმედია სამუდამო გარანტირებულს რამეს დაგვიგდებს. გარანტირებულს. გარეშე სამუდამოს იმედია რამეს დაგვიგდებს. დროებითი, დროებითი. ოპა, შარვალი სამუდამო. ძალიან მაგარია, ამის ზედაც მაქვს და მგონი გაუზმანავთ ჩვენს კარლოს.
მშვენიერი და ბოლოათი ლეგენდარი დავითი, ნუ მისტიკია ხო დავაგდოთ გონი იქნება ფურორი მსაოცრება იქნება ჩემი. წავიდა მომდევნოათი. წავიდა. აი ა კლასიკის მასალები რამდენია მოყარეს შეიძლება არ გოწდა 1000. ოპა ნიღაბიც მეგობრებო, სამუდამო ნიღაბიც ამოვაგდეთ. ვატ და წავიდა გარანტირებულის დრო არის. ასე იგი შარვალი გვაქვს ზედა, არ ვიცი ზედა წინაზე გვაქვს თუ არა, მაგრამ ნიღაბი რომელიც მაქვს. ანუ ორჯერ ამოვაგდე ნიღაბი. ეს დროები ხი ამოვაგდეთ, აი ეს ნიღაბი იგივეა დაახლოებით რაც კარლოს მოყვა. დიდი ვერაფერი. ეს აიტემი არ გქონია. ძალიან ცუდი. ძალიან არა გვაქვს, ასტავი შეხედეთ. აი ეს კი გავზმანეთ, ზედაქვედა გვაქვს. What the fuck? არა ეს კეტები არ მოუხდება ამას. აი ეს პოტასები მოუხდება, არ მოუხდება. მოუხდება, რა მოუხდება. აი ესენი რა თქმა უნდა, ჩემ ბაშმაკები შევაცოთ. ფურა ბანძი ფეხსმელებია ყველა ღმერთმანი. რამე გვინდა? ხო და მოდი თავზე დავაფხოთ. რამე ძირს კი ქუდი ჩვენ კარლოს, სიმპათია გა კარლოს. მაგარია კარლო ტოღა დაობ, ფუ ეს რა არის. კარლო, არ გვინდა ჰუდი, გვინდა რამე დავიფაროთ. აუ რა მაგარი თვალები ხა დაობ. კაი, დროებით მე შეურჩევ რაღაცებს. დავამატოთ კიდე ერთი კლასიკ რეიტი და 11 კლასიკ რეიტი ბარემ გავხსნათ თუ 12 გავხსნათ ბარემ. ამო ბარემ 12 გავხსნათ. თუმცა საკიდან დავამატებ ხა რიდემში შევიდეთ და ორი აქედან დავამატოთ და უკვე გავხსნათ ჩვენ კლასიკ რეიტი 12 ცალი. აი ასე. წავედით გაგვეწელა სასტავი ვიდეო და არ გვინდა ჩვენ გაწელილი ვიდეოები. ხო, მართლა ეს ვიდეო უნდა აუცილებლად უნდა მოახდინოთ, მოახვედროთ ტრენდებში, იმიტომ რომ кайხანია ტრენდებში არ ყოფილვართ და იმიტომ რომ кайხანია ვიდეო არ დამინდია. ამიტომ წავიდა ჩვენ დავიწყებთ პირდაპირ სათითაოდ ტიპებით კლასიკების გახსნას. პირველი ქურთუკი. შემდეგი. ოპა. ბაგისკინი რომელიც მაქვს. ა თუ არ მაქვს ეს, არ ვიცი, გონი არ დაკვირდება. ნახა უცილებლად და კარაბინი. არ მაქვს ეს სკინი, ძალიან მაგარი. ჩვენ კოლექციას, კარაბინების კოლექციას პლუს ერთი კარაბინი. ნაის, გავაგზავნოთ კაიპალასაზე ვარ. დავსკიდეთ. წავიდა 20 სილვერი. წავიდა სლედუში. 100 სილვერი სლედუში ეგრევე. დავსკიდეთ. 100 სილვერი. აა დაგვჭა 6 ციცალი. წავიდა. შემდეგი. 20 სილვერი, ნუ კარაბინი და ბაგი გვაქვს ჯერჯერობით, იმედია რამე ლეგენდარს დაგვიგდებს. 20 სილვერი და იმედია ყინული 60-ს ვიგდებთ. გრაფიტი და ტელეფონი დაგვიჭდა. ტუფლებიო, ბიჭო. და ემოთი! პარაშუტი რომელიც გვაქვს. გონი ერთი ცალი კიდე შეგვიძლია, კი. ბოლო. ბოლო არ დასკიბათ, იქნებ ყინული 60-ი შემოგვიწვიმდეს. 20 სილვერიო, საკმარისიაო, გეყოფაო. გადავიდეთ ახლა გემრიელ ლუკმაზე პრემიუმ კრეიტი მეგობრებო და აი ძალიან არ მინდა ეს ქუდი მომცეს. ეს და ეს ჩამოსაკი დანარჩენი აი ეს ქუდიც თუ გინდა მომცეს. დანარჩენი რაც გინდა ამომიგდე, არაფერზე პრეტენზია არ მექნება ჩემო ძმაო, რაც გინდა დააგდე. ყველაფერი ზეთანახმოვარ. წავიდა კლას პრემიუმ კრეიტებსაც უცხო სათი თავს დავწერე. პირველი დავწერე 30 სილვერი. სლედუში დავსკიპე. ოპა. ბაშმაკები ამოგვიგდო. ბაშმაკები კი დაგვიტრიალ და გული გაგვიხარა სამიერად. შემდეგი. ფუ რა ეს ნიღაბი ღმერთმანე. შემდეგი. 30 სილვერი. შემდეგი. 20 სილვერი. შემდეგი. აუ რა არის ღმერთო, რამე დამიგდე. 4 ცალი დამჭა. 20 სილვერი. მოდი რას ვიზა ვიცი? ამებს გავხსნი ახლა 3 ცალს. რა ვიცი, შევიან ხოლმე ოპენინგზე უცხოელების ვიდეო მაქვს ნანახი და
რამდენად ამართლებს არ ვიცი, მაგრამ სამსალს ამას გავხსნია ხა და მე მივაწვეთ ბოლო სამ პრემიუმს. არ არის. ამიტომ დავაი. დასვი, აღარ დავსვი. დასვი რა, გარანტირებულის გარეშე რამე მოგვეცი რა, რამე დააგდე. შარვალი, რეიტუს შარვალი. დასვი. მიდი, მიდი, დაატრიალე, დაატრიალე. და ბოლოს გარანტირებული იმედია ეს მაინც იქნება ნორმალური. აუ, აი და და გამიხარდა ზედა რაღაცები მინდოდა, მაგრამ ფიქრობ რომ ბრელოკებს ჯობია სასტავი, რა სიტყვით? ფიქრობ რომ იმ ბრელოკებს ჯობია ეს აითები. ფუ, არა და ბანძი არ მომწონს, დიდად არ მომწონს. როგორც ჩანს, მხოლოდ ორი ლეგენდარის დაგდება მოახერხეთ. ასევე დავაგდეთ კარაბინის ახალი სკინი. აი ეს სკინი დავაგდეთ კარაბინის სასტავი, რომელიც არ მქონდა. კარაბინის სკინები უკვე ბლომად მაქვს, როგორც ხედავთ, მაგრამ ეს ლეგენდარი ყოველას მერჩენია ჯერჯერობით. ბაგის სკინი დავაგდეთ ასევე ანალოგიურად, ამასაც გაჩვენებთ. არ გქონია ეს ბაგის სკინი, ესეც კოლექციაში დაგვემატა და ბაგის მეოთხე სკინია, უკვე რიგით მეოთხე. და ფეხსაცმელი გვაქვს რაღაცა კინძობა, ფეხსაცმელი გვაქვს ძალიან მაგარი კინძობა. კაროჩე, სასტავი, მოდი გავზმანავ ახლა მე კარლოს. როგორ გავზმანო აზიარაო არ, მაგრამ რამე ძესკაც მინდა ჩავაცვა. რაღაცა კლასიკში მასიკულად რა. კაი. მოდი ეს იყოს. მომწონს ატომაც ეს აიტემი. აიტემი კი არა და კომბო. აი ასე. და იყოს ესენი? ანა ესენი იყოს. და ტუფლი არ უხდება შოქში ხოლმე. ასები რაღაცნაირი ბაშმაკებია. ხუ რა ბანძი ფეხსაცმელები მაქვს ბიჭო, ყველაფერი. ეს იყოს. და ამ კარლოს მოუხდება აუცილებლად სათვალე. ეს აი ეს სათვალე მოუხდება საფიქრო და ეს მოხსნა თავში. ეე რა ბიჭია ბიჭო. რა ჩაფხუტია კაცო. აუ რა ძესკი კაცი გაიჩიტა. კაროჩე, სასტავი, დღეს მე ამით დაგემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, აუცილებლად დალაიქეთ, დაწერეთ თქვენი აზრი კომენტარებში და თან დაწერეთ თუ ამ პრემიუმიდან რა ამოგიგდოთ. სასტავი, მე კი დაგემშვიდობებით, რა თქმა უნდა, დიდი სიყვარულით. სასტავი, მუნდა თქვენი შაკოდემე.